როგორი წელი იყო საბანკო სექტორისთვის 2021? ინვესტორების დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ და სამომავლო მაჩვენებელი. იშბანკის ისტორიაში ერთადერთი არათურქი ქალი, რომელიც სამეთვალყურეო საბჭოშია. გაზელ ფაინანსის აღმასრულებელი დირექტორი ნათია ჯანელიძე მამოტივირებელი ნარატივით. მუდმივად განვითარებაზე ორიენტირებით ძალიან საინტერესო რესპონდენტთან ერთად ვერთიანდებით მორიგად ქალების ნარატივის არეალში ახალი გამარჯვებებით და საამაყო შედეგით მოვიდა კლავ ნათია ჯანელიძე გაზელ ფაინანსის აღმასრულებელი დირექტორი თურქეთის წამყვანი ფინანსური ინსტიტუტის იშბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დამოუკიდებელი წევრი ამერიკან ჩემბერ ოფ კომერსის აგრარული კომიტეტის წევრი და ფედერაცია ქალების მომავლისთვის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი ეს ახალი რეგალია დაემატა ნათია უღმისმადლობა მობრძანებისთვის ქალების ნარატივში მორიგად გაერთიანებისთვის მე მახსოვს ჩვენი წინაშე ხოდრა და იყო ძალიან მომოტივირებული ზუსტად იგივეს ველოდები ახლაც როგორ ხარ მადლობა მოწვევისთვის ჩემთვის ყოველთვის სასიხარულოა თქვენთან სტუმრობა და საინტერესო ძალიან მახარებს საინტერესო საუბრები ნამდვილად გველოდება იშბანკის ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა დავიწყოთ აქედან როცა სამეთვალყურეო საბჭოში მიიწვიეს არათურქი ეროვნების თანაც ქალი აი საინტერესოა თავიდან მოლაპარაკებების პროცესი. საწყისიდან დავიწყოთ. დავიწყოთ იქედან, რომ ეს კანონი, რომ კომერციული ბანკები სამეთვალყურეო საბჭოში გარკვეული პროცენტულობით უნდა იყვნენ მანდილოსნები წარმოდგენილი, შეიმუშავა ეროვნულმა ბანკმა. მიუხედავად იმისა, რომ მე ყველანაირი კვოტირებების წინააღმდეგი ვარ ქალებისთვის, მგონია, რომ არ სჭირდება ქალებს დღეს განსაკუთრებული კვოტირებები თავისუფლად შეგვიძლია შევიდეთ კონკურენციაში ჩვენს საპირისპირო სქესთან. ალბათ მაინც იყო ესეთი მამოტივირებელი ნაბიჯების გადადგმა საჭირო. შესაბამისად გაჩნდა საჭიროება, რომ მათ სამეთვალყურეო საბჭოში ყოველდღე ქალბატონი. განსაკუთრებული ის იყო, რომ მათ არჩევანი შეაჩერეს ეროვნობით ქართველზე. სურდათ აქაური გამოცდილების, აქაური ბაზრის ცოდნე ადამიანის, რაც შეეხება შერჩევის პროცესს, ეს იყო სტანდარტული კონკურენტული შერჩევის პროცესი, თავისი გასაუბრებებით, როგორც ადგილობრივ მენეჯმენტთან, ასევე სტამბულში, სათაო ოფისთან, რომელიც ჩემ შემთხვევაში დამთავრდა წარმატებით და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ ჯგუფის წევრიც ვარ, იმ ამბლუაში რა ამბლუაშიც ვარ. თურქეთში ხშირად გიწევს სიერულ? ამ პანდემიამ შეცვალა ზოგადად სიარული სიხშირე არამხოლოდ თურქეთში, არამედ ყველგან. სტანდარტულად წელიწადში ტარდება 4 სამეთვალყურეო საბჭო, ანუ კვარტალურად ტარდება და აქედან 2 უნდა იყოს და არის ხოლმე სტანდარტულ შემთხვევებში თურქეთში წელს. ერთხელ მომიწია შემოდგომაზე სტამბულში სამეთვალყურეო საბჭოს დასწრება და დიდი ხნის პაუზის შემდეგ კარგი იყო ისევ კოლეგებთან პირისპირ შეხვედრა. რა თქმა უნდა, პირისპირ ურთიერთობა არაერთხელ გამივლია ეს ეთერში თუ ეთერს გარეთ. მეტად მნიშვნელოვანია. ონლაინ ძალიან ბევრი საქმე კეთდება, მოგვიწია პანდემიურ ვითარებაში ამ რეჟიმზე გადასვლა, თუმცა პირისპირ ურთიერთობას კიდევ სხვა ბენეფიტები მოაქვს. ზოგადად საბანკო სექტორისთვის რომ შევაფასოთ ეს წელი, როგორი იყო? მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა საბანკო სექტორმა პანდემიის გამოწვევას გაუძლო და უპასუხა ძალიან კარგად და მყარად და ამის საფუძველს მე მაძლევს ეს ფინანსური მაჩვენებლები, რაც დღესდღეობით აქვს ჩვენ საბანკო სექტორს. ამ ნანახი მაქვს ამ ნოემბრის რედაქციით, ანუ ეს თვეჯერ არ დახურულა და შესაბამისად წლიური ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ ეს წელი იყო ბევრად უკეთესი ვიდრე წინა წელი, ამაში გასაკვირი არც არაფერია. 2020 წელი იყო რთული წელი ყველასთვის, მათ შორის საბანკო სექტორისთვის, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელსაც იმაზე უკეთ გაართვა საბანკო სექტორმა თავი, ვიდრე ვთქვათ, იყო მოლოდინები. ეს არის ყველასთვის ძალიან სასიხარულო უნდა იყოს, განსაკუთრებით ამ ქვეყანაში, სადაც საბანკო სექტორის როლი არის ძალიან დიდი, ზოგადად ეკონომიკაში. ჯერ დავიწყოთ იქედან, რომ ფინანსური სექტორის 90% არის ბანკები ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს განვითარებული სხვა ფინანსური ინსტიტუტები, ეს სექტორი არის საკმაოდ კარგად განვითარებული და ამ სექტორის სიჯანსაღეზე არის დამოკიდებული დიდი წილი ეკონომიკის, არამხოლოდ
საბანკო სექტორი მარტო არამედ ზოგადად მთელი ეკონომიკა. გარკვეული პერიოდი მე მომიწია გასულ წელს ბრიტანეთში ყოფნა და აი ყოველთვის როცა მონაცემები ქვეყნდებოდა, რა თქმა უნდა, ჩემთვის საინტერესო იყო თქვა, რა იყო ინფიცირების ახალი შემთხვევები, რამდენი იყო გარდაცვლილი, მაგრამ პირველად ვამოწმებდი, როგორი იყო საბანკო პორტფელი ხარისხის კუთხით, როგორ ხომარ უარესდებოდა, ვადაკადაცილებული და ეს ძალიან ბევრი რამის სახე. ხო, რა თქმა უნდა, ანუ ჩემთვის, როგორც ამ სექტორთან ახლოს მდგომი ადამიანისთვის, ეს მაჩვენებელი იყო ჩემთვის გადამწყვეტი, იმიტომ რომ პანდემიას აქვს მოკლევადიანი ეფექტი, სამწუხაროდ შეეხო ბევრი ადამიანის სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, მაგრამ ეკონომიკური ეფექტი არის უფრო გრძელვადიანი და უფრო მკაცრი. და ეს არის პირველი, ასე რომ ვთქვათ, ინდიკატორი საბანკო პორტფელის სიჯანსაღის, ადგილგადაცლებული პორტფელების პროცენტულობა, რამაც შეიძლება რაღაც განგაშის ზარები გქონდეს. აი როგორია სამომავლო მიმართულების ანალიზი დავაქვათ ასე ჯერჯერობით, ასე გადაჭრით და ზუსტად სკრუპულოზურად ვერ ვიტყვით, მაგრამ საინტერესოა, როგორი მოლოდინები გაქვთ თქვენ? ხო, ვთქვათ ის, რომ ნამდვილად მართალი ხართ იმაში, რომ არ დასრულებულა განსაკუთრებით ეკონომიკური ეფექტები, რაც მოგვიტანა ამ პანდემიამ, ვერ ვეთქვი, რომ ეს თემა ჩახურულია, კიდევ გრძელდება, იმიტომ რომ ეს თავს იჩენს ცოტა მოგვიანებით. თუმცა ეხლა როგორც აღნიშნა, ეს არსებული ფინანსური ინფორმაცია მე არ მიყვარს ვარაუდებით საუბარი, თუ არა მაქვს კონკრეტული ციფრები, ხო? ესეც გავლილი გვაქვს. კი ბატონო. ეს ციფრები, რაც საბანკო სექტორი სავარაუდოდ დადებს წლის ბოლოს, ყარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ძალიან მედგრად დაუდგნენ ამ პანდემიურ გამოწვევას და კარგად გადაახეს. მე არ ველოდები რაიმე მნიშვნელოვან გავარესება სამანგო სექტორთან მიმართებაში ამ კუთხით. ერთი წლის წინ, როცა ჩვენთან იყავით სტუმრად, ვახსოვს ეს პერიოდი ძალიან კარგად და დადებითად, როგორც უკვე აღნიშნე, ინვესტორზე საუბრობით. ინვესტორის სურვილზე საქართველოში განხორციელებული ინვესტიციების კუთხით. ამბობთ, რომ არ გამქრალა ინტერესი. დღესაც ასე ფიქრობთ? დღესაც ასე ვფიქრობ, არ მიყვარს ჩემი სიტყვების გადაუარება, მაგრამ არა მხოლოდ მე მაქვს კონკრეტული მიზეზი, რატომაც ვფიქრობ ესე. გაზელ ფაინანსი ამჟამად იმყოფება ჩვენ მოკლედ პირველი ფონდი ძალიან წარმატებულად წარმართეთ საქართველოში, ყავს დაფინანსებული არაერთი კომპანია, უკვე დახურული გვაქვს წარმატებით არაერთ კომპანიასთან საინვესტიციო საქმიანობა და უკვე ვფიქრობთ მეორე ფონდის შექმნაზე. ეს პროცესი უკვე დაწყებულია. მეორე ფონდი უნდა იყოს უფრო მასშტაბური და მოიცავს არა მხოლოდ საქართველოს და სომხეთს, სადაც დღეს არის გაზელ ფაინანსი წარმოდგენილი, არამედ ვიმატებთ მესამე ქვეყანას, უკრაინას. შესაბამისად, კონკრეტული მოლაპარაკებები უკვე დაწყებული გვაქვს ინვესტორებთან და მზადყოფნა და სურვილი გამოდგეს არა მხოლოდ იმ საერთაშორისო ფინანსურმა ინსტიტუტებმა, რომლებიც არიან უკვე ჩვენს ფონდში, არამედ დამატებით სხვა ფინანსურმა ინსტიტუტებმა. შესაბამისად, სამომავლოდ ველოდებით ინვესტორებს. სამომავლოდ ველოდებით. ეხლა რამდენად მასშტაბურია გაზელ ფაინანსის ინვესტიცია საქართველოს შემთხვევაში? ამას ცოტა რთულია, ანუ ბევრი ესეთი ინვესტიცია საჭირო და არ ვიცი გვაქვს თუ არა საკმარისი, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში უცხოური პირდაპირ ინვესტიცია არის საკმარისი. არ არის ნამდვილად და არ ინიშნულზე დაბლა რა უნდა იყოს, მაგრამ პრაქტიკაში ჩვენ მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მუშაობა მიმდინარეობს კარგი მიმართულებით, გვაქვს საკმაოდ პერსპექტიული გათვლები, რომ მეორე ფონდს დავხურავთ 2022 წლის ალბათ მეორე კვარტლის ბოლოს და ეს იქნება დაახლოებით ორჯერ დიდი ვიდრე გაზელ ფაინანს ერთი. ეს მნიშვნელოვანია პერსპექტივაზე დაყრდნობა, თუმცა საინტერესოა, ნათია, მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი რა შეიძლება იყოს, რის გამოც ინვესტორი იკავებს დღეს საქართველოში შემოსვლაზე თავს? იცით რა, ეხლა დღევანდელ მდგომარეობაში ეს ცოტა კომპლექსური საკითხია და ვერ დავასახელებ ერთ მიზეზს. ვთქვათ ის, რომ
ზოგადად პანდემიამ შეამცირა ინვესტიციები არამხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად. უფრო თავშეკავებული გახდა ინვესტორი ამ კუთხით. მაგრამ ჩვენთან საქართველოს შემთხვევაში პირდაპირ ცხოვრ ინვესტიციების ვარდნა დაიწყო ადრე, ვიდრე პანდემია. ამიტომ მარტო პანდემიას ამას ვერ დავაბრალებთ. მეორე ფაქტორი ის არის, რატომაც გვაქვს ძალიან დიდი, ესე რომ ვთქვათ, სხვაობა წინა წლებსა და ახალ წლებს შორის არის ის, რომ ჩვენი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია დიდწილად დამოკიდებული იყო რამოდენიმე მსხვილ პროექტზე. ერთ-ერთი ბაქო-ჯეიჰანი ეს პროექტი დასრულდა და ამანაც იმოქმედა. თუმცა ჩვენ ვიცოდით, რომ ეს პროექტი დასრულდებოდა და ამისი სამზადისი უფრო აქტიური მუშაობა ინვესტიციებზე მანამდე უნდა დაგვიწყო, რომ არ აღმოჩენილიყავით იმ მდგომარეობაში, რაშიც ვართ. იმიტომ რომ ძალიან ბევრია ისეთი ზომის და ისეთი კონსტრუქციის ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა, დამოკიდებული უცხოური ინვესტიციების შემოდინებაზე. ეს არის ის, რისი ჩანაცვლება სხვა რაიმით ძალიან რთულია, ფაქტიურად შეუძლებელი. ანუ ეკონომიკის გარკვეული ნაწილის ზრდა და დიდი ნაწილის და უნდა მოხდეს ამის ხარჯზე. ამიტომ ამ კუთხით ძალიან ბევრია სამუშაო. ძალიან ბევრი მიმართულების სამუშაო შედეგს ხედავთ თქვენ სამუშაო არეალში. მინდა რომ ნათია შენს გავამახვილო ახლა ყურადღება. პირველი ქალი ხარ საქართველოში, რომელიც ამ მასშტაბის საერთაშორისო საინვესტიციო ფონდს მართავს. ძალიან საინტერესოა, რას ნიშნავს ის თითოეული გადადგმული ნაბიჯი, საამაყო პროექტი, რომელიც დარწმუნებული ვარ, გიამაყება, უნდა გიამაყებოდეს. ჩვენ გვიამაყება ის მნიშვნელოვანი შედეგი, რომელთაც ყოველ ჯერზე ვერთიანდებით ქალების ნარატივში. და რა არის დღევანდელი სამუშაო არეალი შენთვის? რაიმე განსაკუთრებულ სიმართლე გითხავ, ვერ ხედავ ახლა იმაში, რასაც ვაკეთებ. ეს ერთ-ერთი მახასიათებელია წარმატების. რა თქმა უნდა, მე არ მიყვარს, როცა წელს ხურავ და რაიმე სიახლე არ არის. რაღაც მიმართულებით იქნება ეს ჩემი პირადი კარიერა, რაღაც პირად ცხოვრებაში, რაღაც სიახლე, ანუ ოჯახის რომელიმე წლთან მიმართებაში, მიუხედავად ამ პანდემიისა, რაღაც სიახლეები ქონდა, თუნდაც ის, რომ ახლა ხანს გავხდი ბიზნეს ლიდერთა ფედერაცია ქალების მომავლისათვის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, რაც ძალიან მახარებ. ნაწილის შეტანას აპირებ. აი ნახოთ, ძალიან ბევრი გეგმები აქვს ფედერაცია სხვადასხვა მიმართულებით და მაქსიმალურად ვეცდები რა დროს და საშუალებას მომცემს, რომ ეფექტურად ჩავერთო ამ კუთხეთს. რა დროს უთმობ სამსახურს შენი ცხოვრების აქტიური რეჟიმის ფონზე? ძალიან დიდ დროს ხშირად ვხუმრობ, რომ 48 საათი მაქვს დაკავებული შესაძლებელი 24 საათიდან. წინა გადაცემაშიც თქვით, რომ დასანანია, რომ ოჯახისთვის და შვილებისთვის არჩება ბევრი დრო, მაგრამ ყოველთვის ვცდილობთ მე და ჩემი მეუღლეც, რომ ის მცირე დროის მონაკვეთი, რაც შვილებისთვის გვაქვს, მაქსიმალურად შინაარსიანად გამოვიყენოთ. შვილები ამ შინაარსის ფიდბექს აუცილებლად გაძლევენ. არამხოლოდ თქვენი წარმატებებით ვამაყობთ, ოჯახის წევრების წარმატებებით ტირაჟირებულია ჩვენს პროექტებში და ძალიან მახარებს ეს, რომ სამომავლოდ ამ სკამზე შეიძლება თქვენი ქალიშვილიც ვიხილოთ ცოტა ხანში. ფლობთ მაგისტრის ხარისხს ამერიკის შეერთებული შტატების მისური კოლუმბიის უნივერსიტეტიდან ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით, ასევე დაცულება სადოქტორო ხარისხი ფინანსებსა და საბანკო საქმის მიმართულებით. ამიტომ გონია, რომ აი ძალიან კარგად იცნობ, რა თქმა უნდა, უცხოური განათლების სისტემას. ეს ჩვენ გავლილიც გვაქვს და მნიშვნელოვანი ბენეფიტებიც აღვნიშნეთ წინა გადაცემის დროს. შედარება რომ მოვახდინებთ და აი სტუდენტების ახალგაზრდების მისწრაფებებზე რომ გავაკეთოთ აქცენტი. სწორედ აი ამ მისწრაფებებით შესაძლებელია იგივე ტიპის განათლების მიღება საქართველოში და იგივე შესაძლებლობების გამომუშავება, რაც საერთაშორისო განათლებით მიიღწევა. განათლების სისტემის მიმართ ვიქნები ბევრად უფრო კრიტიკული, ვიდრე ფინანსური და ეკონომიკური. ამიტომ რომ ვფიქრობ, რომ გენეზისი და საწყისი ყველა პრობლემის არის განათლებაში. რაც შეეხება უმაღლესი განათლების სფეროს,
პირველი თვალშისაჩემი, რასაც ვადარებთ, თქვათ, დასა ქვეყნებს და საქართველოს, ჩვენი სისტემა არ არის კონკურენტული. რას გულისხმობ ამაში? გვაქვს ძალიან ბევრი უნივერსიტეტი და კოლეჯი. ფაქტიურად უმაღლესი განათლების მიღება შეუძლია ყველას. მასურს, მშობელსურს, საერთოდ უნდა განათლება უნდა ამ პროფილით. ანუ კონკურენცია არ არის უმაღლეს სასწავლებლებში. ის ხელმისაწვდომია ყველასთვის. შესაბამისად, თუ განვითარებულ დასავლეთის ქვეყნებში საშუალო სკოლის დასრულების შემდეგ დაახლოებით 20-30% მიდის უმაღლეს სასწავლებლებში, ჩვენთან ეს მაჩვენებელი არ ვიცი ზუსტად რამდენია, მაგრამ ჩემი მოლოდინით არ იქნება 90%-ზე ნაკლები. გვაქვს ეს სურათი და ამის ფონზე გვაქვს პარადოქსული შედეგი, კერძოდ ის, რომ უმუშევრობა გვაქვს 23%-ზე მეტი, მე მგონი ბოლო დათვლებით, და კომპანიები ვერ პოულობენ კვალიფიციურ მუშახელს, რომ დაასაქმონ. ანუ გვაქვს საოცრად მაღალი დონე უმაღლესი განათლების, გვაქვს დიდი უმუშევრობა და კომპანიებს მაინც ვერ პოულობენ მუშახელს. მე შემიძლია, აი, სულ რაღაც 25-30 კომპანიისგან შედგება დღეს გაზელ ფაინანსის პორტფელი ქართული კომპანიების და არაერთი მაგალითი არა ქვეყანაზე განზოგადება არ ჭირდება ამას. ამ პატარა ამიდან პორტფელიდან შემიძლია მოგიყვანოთ არაერთი მაგალითი, როგორ უჭირთ კომპანიებს შესაბამისი მუშახელის პოვნა. ამიტომ ხარისხი განათლების ვერ იქნება კონკურენციის გარეშე. კონკურენცია დებს ხარისხს. ეს არის თავი და თავი უმაღლესი განათლების. ხარისხი, კონკურენცია, მნიშვნელოვანი საქმიანი ნაბიჯები ჩვენ სამუშაო არეალში და ნებისმიერი მიმართულების განხილვაში, რომელსაც დღესაც შევეხეთ, არის ერთი თავი ამომავალი. დავარქვევი ღერს აი მთელ არეალში, რომელიც არის მამოძრავებელი შეთვის. აი რა არის ის მთავარი გამოწვევა ამდენი გამოწვევების გადალახვის შემდეგ, რომელიც დასახული გაქვს მიზნად 2022 წელს უახლოეს მომავალში და რა დააბარეთ ოვლის ბაბუოს? მანცა ვიქნები გულწრფელი და გეტყვი, რომ რაღაც ეს წელი ისე აღმოჩნდა, რომ თითქოს გამიქრა, ის ყოველთვის მაქვს ხოლმე ერთწლიანი, სამწლიანი, ხუთწლიანი გეგმები და რაღაც ეს ის პერიოდია თითქოს ამ პანდემიამ იმოქმედა ყველაზე ამ კუთხით, რომ ამის დეფიციტს გარვიცდი. ეხა არა მაქვს გაშლილი რაღაც გეგმები, რომ გესაუბროთ. თუმცა ვაგრძელებთ მიმართულებებით მუშაობას, როგორც სადაც დღეს ვართ წარმოუდგენილი. რადიკალური ცვლილებები ამ კუთხით არ იგეგმება. 2022 წელს შევიძლებებით აუცილებლად სხვადასხვა მნიშვნელოვანი აქტუალური საკითხის განსახილველად. ნათია, უმეტესი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. გელოდები კვლავ ორი გამარჯვებებით და ორი აქტუალური საკითხების განხილვით. ცხადია, ნათია ჯანელიძე, გაზელ ფაინანსის აღმასრულებელი დირექტორი, თურქეთის წამყვანი ფინანსური ინსტიტუტის, იშბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დამოუკიდებელი წევრი და სხვადასხვა მრავალი რეგალიური ჩამონათვალის უკვე არაერთხელ გაგვივლია ქალების ნარატივში და კიდევ ერთხელ გავივლი. ცხადია, ავტორი და შემსრულებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მე უკვე მომდევნო გადაცემები ნიშნავთ, რომ აქტუალურ საკითხებს შევეხებით მალე დროებით.